მე-20 საუკუნის ცნობილი ქართველი მხატვრების მიერ შექმნილი სცენური სამოსები კრებული ხელოვნების საერთაშორისო ცენტრმა რუსთაველისა და მარჯენიშვილის თეატრებთან თანამშრომლობით გამოსცა. წიგნის პრეზენტაცია კულტურის სამინისტროში შედგა. კრებულში თავმოყრილია ელენე ახვლედიანის, დიმიტრი თავაძის და სოლიკო ვირსალაძის ესკიზებზე შექმნილი კოსტიუმები. კატალოგში მოხვდა ერთადერთი ამოუცნობი კოსტიუმიც მოსასხამი, რომელიც რუსთაველის თეატრის გარდერობის სკვირში აღმოაჩინეს. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს წიგნი სტუდენტების, დიზაინერების ამ სფეროში მომუშავე მოღვაწე პროფესიონალების სამაგიდო წიგნი გახდება. ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ძალიან დიდი შრომისთვის ხელოვნების საერთაშორისო ცენტრს, ასევე მარჯენიშვილის და რუსთაველის თეატრებს, რომლებიც ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები ამ პროცესში. სამწუხაროდ ყველა კოსტიუმის იდენტიფიცირება არ მოხდა, ვერ მოხდა, იმიტომ რომ ეს ის პერიოდი არის, როდესაც საკმაოდ მწირი მასალა დოკუმენტაცია მოყვება თავად სპექტაკლს, მცირე არქივებია და ამიტომ მხოლოდ იმ რაოდენობის შესწავლა მოხდა, რომლებიც დღეს აი ამ კატალოგში არის ჩართული.